Sau că nu mi se întâmplă de ăștia și să se întâmplă să eu tot și am văzut să se auzi îi trebuie a halitării dar ce nu ne face și ce nu este de gelatii Romulis, popularul ăt că și mă auzit că vreau temăs că n-a și să și რა თემები იქნება ფართო აუდიტორიის არიგა თალისტემბული ჩვენ გადაცემას ვიწყებთ ხოლმე მინდა წერილით ყველაფერი ეფუძება მინდა წერილს მინდა წერილი მომდინარეობს და მინდა წერილი არის განცხადება ღვთის სიტყვისა ადამიანის მიმართ მათ საცხოვნებლად ამიტომ მინდა წერილი კიდე სანეთხშიათ ხმარვის თავს ბიბლია ბიბლია Pentru că am citit o dată niște stigneps, terileps. Asta e Biblia. Da, da, ce l-am ucot, da, ese, are snobilit, are tignebi tveli ahtmis, eclesis, are tignebi ahali ahtmis, eclesis. Marcoș, te mi marte, bă, ce nu e, da, trebuie să provi sau brut, mă gram, ahali ahtmis, eclesis. Sindat Ereli, obdinare obstele asmistic nebidan, intiasametale bidan, romelic, itkva, Hristes Moslam de Hristes și Saheb, da, Adamieta, Tchorebis, Sadrise, da, Momovalse. Garda e un dacopis, da, este tito, deli asmistic, da, Hristes este tine și გამოყოფენ ასეთი ტიგნებს, მშვილდები ტიგნებს, ისტორიულ ტიგნებს, სამოძრო და სარატინასა მეტყველო ტიგნებს. რომ აი ძველი ახალი ტიგნებში, ახალი ახალი ტიგნებში არის ეს ოთხივე კატეგორია ასეთი ტიგნების. რა ნიშნავს, რომ მშვილდების ტიგნებში მოცემული არის ბერცხოვისა ის ნორმები, ადამიანის ცხოვრებისა, ღვთისათნო ცხოვრების და ისტორიული წიგნები გადმოგვცემენ ჩვენ მხოლოდ რჩეული ერის. რჩეული ერი არა ეთნიკური ნიშით, არამედ სარწმუნოებრით, ზნეობით და ვინც ირწმუნა ჭეშმარიტი ღმერთი, ისინი მისი სიტყვა და ცდილობს აღიაროს და ღვთის მიერ გაერთიანებული ერთი ეს მორწმუნე ერი ერთ წიაღში, რომელსაც ეკლესია ეწოდება. ეკლესია ნიშნავს ეს ბერძნული სიტყვა შორიდან მოწოდებულ საზოგადოებას, ანუ ცხოვრებისა იმ ზღვის მორევიდან უფლის მიერ მოწოდებული ადამიანები, რომელიც ერთიანდებიან ერთი რწმენით. Ძველი აღთქმის წიგნები იწყება ადამიანის კაცობრიობის ისტორიით, სამყაროს შექმნით და შემდგომ უკვე ერის და ადამიანის გამორჩევით რწმენით. რწმენაზე აგებული მათი ცხოვრება და ისტორია, უკვე ისტორიულ წიგნებში ეს არის მოცემული. რაც ეხება სამუდრო წიგნებს, იქ არის სალადარეგებანი, აი სულიერი ცხოვრების მრავალ ხრივი და სხვა სახის განსასწრებები, გამოცხადებები, აღმოჩენები არის განცდა ტკივილის და მწუხარების, არის განცდა სიხარულის და მადლიერების და ეს მთელი იტყოდით პალიტრა ადამიანის გრობების და ცხოვრების არის სამუდრო წიგნებში მოცემული და არის საწესებელ წიგნები, ეს განსაკუთრებული წიგნები, რომელშიც ცხადდება ღვთის უწყება, წინასწარი უწყება მომავალ მოვლენებზე. სხვადასხვა სახით, სხვადასხვა ფორმით არის განცხადებული. ძველი ღვთის წიგნთა შორის განსაკუთრებით გამორჩეულია საწესებელ წიგნების, არის ოთხი დიდი წინასწარმეტყველის,
Եսայա, Երեմիա, Եզեկիա, Դանիելի, դա մցիրե 12 13 ալիս, ну, да да ყოფა დიდი და მცირე, და ნიშნავს ხოლმე ის, რომ დიდი მოცულობის არის ეს 13 წელი, თუ მცირე მოცულობის არის ტექსტუალურად. Да ახალი ათმოსფეროში სათა 13 წელი არის აპოკალიფსი. Გამოცხადება ღვთისა. Ვიტყვით, რომ მთელი წერილი ასე არის გამოცხადებით მოცემული. Პირველი წიგნიდანვე, როდესაც მოსე 13 წელს უფალი უცხადებს, ესე იგი ეს არის რეტროპრესტიული რეტო ესე იგი პერსპექტიული ასეთი გამოცხადება სამყარო შექმნის შესახებ. Ვიდრე ადამიანი შეიქმნებოდა, როგორ იქნებოდა სამყარო თანდიორობა შემოქმედებისა, ჩვენ ამას ცალკე ვისაუბრეთ თითოეულ ასეთ სიტყვაზე ამ და აი ამ დროიდან ეს არის ისტორია მე რჩეულიერის ებრაელიერის ისტორია და უკვე ისტორიულ ტექსტებში ეს გამოცემულია უფრო დატრილებით ეს ისტორია ვიტყვით რომ ეს დროულად შეიძლება თქვას რომ ხუთი წიგნი მოსე 13 წელსა მშვიდებითიც არის 13 წელიც არის და მოძღვრებით ხასიათსაც აწერებს და ისტორიულსაც ესეთი მკვეთრი და გაყოფა ხდება. ეს ერთი ქსოვილია ტექსტი, რომელშიც არის და განცხადებული ღვთის ზრუნვა ადამიანის ცხოვრებისათვის და მისი ცხოვრების საჭიროა დამოძრათ ჯულიც, ისტორიაც და მომავალი კიდე ცხოვრება. Ჩვენ მოვხდით ციტირებას პავლე მოციქულის სიტყვების, რომელიც მან თავის მოწაფეს დიდეს მიმართა თავის ეპისტოლეში და ერთ-ერთი არის ნიშანდობლივი. იგი პავლე მოციქული წერს მას, რომ რადგანაც სიყვიდან იცი წმინდა წერილი, რომელსაც ძალუთ შენი გამძლობა საცხოვნება ქრისტე იესოს წმენით, მთელი წერილი თვისულიერია და სასარგებლოა და სამოდღოდ სამხილებლად გამოსასწორებლად სამართლიანობის სასწავლებლად. აი ესეთი საოცარი დახასიათება შეიძლება მოციქული და ასე შეიძლება მოკლედ ითქვას, რომ ამით გამოიხატება საზრისი ადამიანის ცხოვრებისა, რისი სიბადება, როგორ უნდა იცხოვროს და როგორი იქნება მისი მომავალი ამ ქვეყნად და მომავალ მარადულ ცხოვრებაში. ანუ მოიცავს მთლიანად ასე ვიდათ როგორც ცალკეული ადამიანის ცხოვრებას, ასე ერის, კაცობრიობის და მთლიანად სამყაროს ისტორიას. ანუ ბევრი საკითხები არის აქ, ჩვენ შევეხებით არა მარტო ტექსტ და თვითონ და ისტორიის იმის განვითარებას, თვითონ ტექსტ თავის ისტორია აქვს და ეს თავის ისტორია. ჩვენ განვასხვავებთ ამას. ტექსტის ისტორია იწყება დღიდან მისი ასე დაწერისა, ან ფიქსაციის. ეს ხდება ქრისტეშობამდე მე-15 და მე-14 საუკუნეში. როდესაც მოსე 13 წელს გამოყავს ებრაელი ეგრის მონობიდან უფალი მას ეცხადება სინასთავზე და ესეც უნდა ითქვას, რომ წმინდა წერილი გამოცხადებითი წერილია. ეს არ არის ნაყოფი ადამიანის ფანტაზიის, ანუ მისი იტყოდეთ ესეთი წიგნიერი განათლების, ერუდიციის თუ ინფორმაციის, ეს არის გამოცხადებით მიღებული ცოდნა. და სწორედ ეს გამოცხადებითობა წერილის და წიგნების არის დასტური, რომ ეს არ არის ადამიანის მიერ მოგონილი. ღვთით არის მოცემული და ამის მიხედვით წმინდა წერილი კიდე იყო ფათიგნებად არის კანონიკური წიგნები,
რომელიც ვიტყვით, ეს გამოცხადებითია და ახთით ნაკარნახევი არის ეს ტექსტები და არის არაკანონიკური წიგნები. არაკანონიკური არის ასე უკანონო და არასწორი, როგორც თარი წიგნები, როგორც ჯულიერმა, მორტონი ადამიანმა დაწერა და სამოძრად უკვე თავის ინიციატივით. Და როგორც ადამიანმა ეს დაწერა თავისი პირადი ასეთი მოწოდებით და სურვილით. Da, gram ritual schiude vomși canonicul are canonicuri, canonicul tigni anu tiv sulieri de gamut schiude vit mire buli, bravo și breviaris, da avșe ipsuri scăpșiria, etmanitan, da, da se chiba are canonicul tigni, se spune adami gone bisna opieda, da se sigrme, am și bisa, tade ik araris. Are și de alte categorii țigănești, acum se întâmplă de apocrifuli țigănești. În gram, este că țigănești l-au întâlnit armaluba ucnopia. Mulțumesc să-i dăm la vida, pentru autoritatea mea tare a actam țigănești. Și le va ichi os, la hața, concretului pacti, sorat mulțumului, mă gram, gazrebului, este pacti, am izgardă că de tana, și de asta, pentru că taris, ადამიანის ფანტაზიის ნაყოფი. Ამდენად აპოკრიფული წიგნები წმინდა წერილში არ შედის. Არის კანონიკური და არაკანონიკური. Აი ჩვენ ასეთ ამ ფარგლებში ამ წიაღში ჩვენ ვიქნებით, იმიტომ რომ დასაბამიდან ვთქვით პირველი წიგნები დაიწერა მოსე ასომეტყვის მიერ უფრის გამოცხადებით ეს ხუთი გნეული, რომ ევროპის თორა ეწოდება და რაც ეხება ახალი აღთქმის წიგნებს, რომ ეს გამოცხადებით თვითონ ქრისტეს მოსვლა ქვეყანაზე გამოცხადება ღვთისა თუ სინასტაზე მოსე ისმენს ღვთის სიტყვას და სიდიადეს მის ბრწყინვალებაში, ნათებაში და ჯექახურში და სხვადასხვა მოვლენებით ხილავს, აქ ხილვა არის პირისპირ. მე თვითონ ღმერთმა ხორცი შეისა, როგორც ალე მოციქული ამას მოტოს თიმოთეს მიმართ ეპისტოლეში, რომ ეს არის თვითონ გამოცხადება, რომ მერტი ხორცით განცხადდა. ცოტა ჩვენ ვიძესავთ ახლა შობის დღესასწაულდა, აი ეს არის ის უდესაიდუმლო ღვთის წყალობისა და ღვთის განგებისა, რასაც უფალმე ზეციდან გარდამოდა ქვეყანაზე. მაგრამ ესეც ნაწიასამეტყველები იყო ძველი ახთვის წიგნებში, დრო, ჟამი, მერთის განცხადების ქვეყანაზე, ქრისტეს მოურსის საშობისა, ადგილი მის განცხადებისა და მისია მის განცხადებისა, ყველაფერი არის ძველი ახთვის წიგნებში მოცემული. ჩვენ ამაზე ცალკე ვისაუბრეთ დათვლილებით, ეხლა ჩვენ ზოგადი მიუხილვითი საუბარი გვაქვს. და ამბიარ ჩვენ შემოვიფარგლებით ამ ზოგადი ინფორმაციით, რომელიც ეხება ფართო სპექტრს ჩვენი მომავალი საუბრების. Დაგეშვებით, მეთან დაგვაცოთ.